auch seine Marchwa. Როგორც სიტყვა გვიჩვენებს ძვირფასებო მარხვა არის ოდესაც რაღაც იმარხება მარხვა არის ერთ-ერთი უძლიერესი იარაღი რომლის უგულებელ ყოფაც ღმერთის შვილებს აცლის ერთ-ერთ უმთავრეს საბრძოლო იარაღს თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს რომ თვითონ უფალი იესო ქრისტეც მარხულობდა ქრისტე რომელიც წმინდა სრულყოფილი უმციკლო გახლავთ მაშინ ჩვენ დავინახავთ რომ ეს აუცილებელი შემადგენელი ნაწილი უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების ერთხელ შედარებით კი არა და სულ ახალი მორწმუნე ვიყავი დაახლოებით ერთი წლის წლინახევრის და საზღვარგარეთ ცხოვრობდი მაშინ და სუპრასთან როდესაც ქართველები ვიყავით შემოკრებილნი იცოდნენ რომ მორწმუნე კაცი ვიყავი მორწმუნე ბიჭი უფრო სწორად 24-25 წლის და ერთი დაახლოებით 60-65 წლის კაცი სუპრაზე გამომელაპარაკა და მითხრა რომ გავიგეო რომ მორწმუნე კაცი ხარო კი მეუთხარი და ღმერთიო მართლა არისო. მეუთხარი კი ღმერთი არის. საიდან იციო? მეუთხარი იცი რა, ჯერ ეს ერთი ამაზე თვითონ ღმერთის სიტყვა მეტყველებს და ეს უბრალო სიტყვა არ გახლავს თქო. ღმერთის ხმას როდესაც მოისმენ, შენ შიგნით ყველაფერი იცვლება თქო. იცი, ზოგიერთი ადამიანები უბრალოდ კითხულობენ ღმერთის სიტყვას, მაგრამ ეს რჩება მათთვის ინფორმაციის დონეზე. უფალმა იესო ქრისტემ თქვა, ასო კლავს, მაგრამ სული აცოცხლებს. მაგრამ თუ სული წმინდა გააცოცხლებს შენთვის აი ამ სიტყვებს, ეს სიტყვები არ იქნება უბრალოდ დაწერილი სიტყვები შენთვის. სული წმინდა მოქცემს გამოცხადება შენში ნაგანში და ის, რასაც ვერ ხედავდი მანამდე, შენთვის ეს ხელშესახები და რეალური გახდება. ამას ხვანაირად ვეძახით ხოლმე, რომ ღმერთი დაგველაპარაკაო, როდესაც წმინდა წერილი ცოცხლდება ჩვენთვის. ხანდახან ეს ხდება ფიქრების მეშვეობით. ხანდახან ეს ხდება, როგორც ეძახიან, აუდიო ფორმით, გესმის რეალურად ღმერთის ხმა. ჩვენ აქ ახლა ფორმაზე არ შევჩერდებით, ჩვენ უბრალოდ უნდა დავაფიქსიროთ ის აზრი, რომ თუ არასოდეს გაგიგია ღმერთის ხმა ამა თუ იმ ფორმით, შენთვის ის რეალური არ არის. და ყველაფერი, რაც ღმერთს უკავშირდება, შეიძლება ძალიან უცნაურად მოგეჩვენოს, შეიძლება მითოლოგიის დონეზე იყოს შენთვის, შეიძლება დასაცინიც აღმოჩნდეს. დღეს დილას კითხულობდი მოციქული პავლე ათენში, სხვათა შორის მეც ათენში ვიყავი მაშინ, ათენში ელაპარაკებოდა ბერძნებს იესო ქრისტეს ჯვარცმაზე, აღდგომაზე, განკურნებაზე, მეორედ მოსვლაზე და წერია რომ ზოგიერთები დასცინოდნენ მას. ჩამოვიდა ვიღაცა კაცი. გვიყვება რომ ვიღაცა სადღაც, რომელიღაცა სოფელში, ბეთლემში დაიბადა. მერე თავისიანებმა ვერ გაუგეს და მოკლეს. მერე ის გაცოცხლდა თურმე. ამ ხელა გზა გამოიარა პავლემ იმის გულისთვის, რომ ჩვენ მოგვიყვეს ამ ყველაფრის შესახებ და ეცინებათ. მაგრამ იცით რა, იყვნენ იქ ადამიანები, რომლებსაც აი ეს ინფორმაცია, უბრალო ერთი შეხედვით, სულიწმინდამ გაუცოცხლა. მათ შორის იყო ერთ-ერთი დიონისე არეოპაგელი, რომლის ქუჩაზე მე დღეს ათენის ცენტრში ვარ ნამყოფი. არეოპაგელი დიონისე, რომელმაც არამხოლოდ მოისმინა, მის გულში რწმენას შეერწყა ეს მოსმენილი და მის შიგნით ყველაფერი შეიცვალა. ისე რომ ეს კაცი ღვთისმსახური გახდა და არა მხოლოდ დიონისე. ამიტომ მე რაზე ვლაპარაკობ, იცით მეგობრებო, სიტყვას როდესაც ვისმენთ, ის ჩვენთვის არაფრის მომცემი და მშრალია, თუ ღმერთმა არ გააცოცხლა და ღმერთი არ დაგელაპარაკა უშუალოდ ამ სიტყვას. და ეს კაცი მეუბნება, საიდან იციო, რომ ღმერთი არის? და მეუთხარი, იცი რა, ღმერთის ხმა მომისმენია მე.
Wow, მართლაო? კი მეთქი წმინდა წერილს რო უკითხულობ. იქიდან ჩემს გულს ელაპარაკება. არა ეგრე არაო, ისე თუ მოგისმენიაო ღმერთის ხმაო. მქონდა რამოდენიმე შემთხვევა ისე მოსმენისაც და უთხარი, კი მომისმენია მეთქი. ამ კაც თვალები ამოუწყლიან და ძალიან პრობლემებში იყო, შვილიშვილი ყავდა ცუდად, 64 წლის კაცი იყო ჩამოსული იქ. სამუშაოდ სამსახურიც არ ქონდა და ესე ეხმარებოდნენ ქართველები და იქ შემომხვდა და მეო ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარო და შეძლებსო ღმერთი ჩემს დახმარებასო? მა უნდა ეხლა როგორ შეიძლება თუ მართლა ღმერთის გწამს გონებაში გაივლო რომ ღმერთს ვინმეს დახმარება არ შეუძლია და მაგრად დავიქადნე, კი მეთქი, ღმერთი აუცილებლად დაგეხმარება თუ მისცემ ამის საშუალებას მეთქი. წელიწად ნახევარი იყო გასული, რაც მორწმუნე ვიყავე. და ამ კაცმა ესეთი რაღაც მითხრა. შემახვედრეო ღმერთიო. აი მაშინ დამწხა. იმიტომ რომ მივხვდი რომ ეს ჩემს მშობლებზე გაცილებით უფროსი ადამიანი იმდენად სერიოზულად აღიქვამდა ჩემს ლაპარაკს, რამდენადაც მე იმდენად გამოუვალ მდგომარეობაში იყო, რომ ერთადერთი, ვისაც მისი შველა შეეძლო, ღმერთი იყო და ის, ვინც უთხრა, რომ ღმერთი რეალურია და ცოცხალია, მას თხოვს, რომ ღმერთი შემახვედრეო და ცოტა არ იყო შემეშინდა. იმიტომ რომ გვერდზე მოციქული პავლე რომ ყოლოდა ან თუნდაც ეპისკოპოსი ოლეგი ან ვინმე, თვეთყოდი აი ამას დაელაპარაკე და იმანიცის ყველაფერი. მაგრამ მე ცოტა არ იყო შემეშინდა. მაგრამ არაფერი არ შევიმჩნია, იმიტომ რომ ვიცოდი რომ როცა ღმერთით იქადნის ადამიანი და მართლა ღმერთის სადიდებლად აკეთებს რაღაცას, ღმერთი არ დაუშვებს ამ ადამიანის შერწყმას. თუ ეს განცდილი არ გაქვთ, მეგობრებო, თქვენი რწმენა ჯერ სანახევროა. ჯერ თქვენ კრიტიკულ სიტუაციებში გაგიჭირდებათ, გაგიძნელდებათ, შეიძლება მაინც მიენდოთ როგორც მე, მაგრამ გაგიძნელდებათ მიენდოთ ღმერთს. და მე უთხარი, რა თქმა უნდა, შეგახვედრებ აუცილებლად. მაგრამ ახლა სუფრაათქო და აქ ვერ შეგახვედრებ, ხვალე ჩემთან ამოდითქო სახში თქო. და აუცილებლად შეგახვედრებ თქო. ვინმე რო წამოუყვანო შეიძლებაო? აუ მეთქი, ხა სამი კაცი შეახვედრე კიდე ღმერთს. კი მეთქი წამოიყვანე. მითხრა სახელები, ისინი ციკი იყვნენ იმ სუფრაზე. იმათ უთხრე სხვათა შორის რომ ეს კაცი ღმერთის მორწმუნეა. იქიდან რო წავედი, რაღა დამაძინებდა. იმ საღამოს მეორე საღამომდე ჩავდექი მარხვაში. მე უთხარი უფალო. რამე ისეთი ვილაპარაკე, რაც შენ წმინდა წერილში არ წერია? არა. ვინ დამავალა რომ ელაპარაკა? შენ. სხვა რაიმეს ლაპარაკი შემიძლია? არა. ხო და ხვალ რომ მოვლენ, შენ უნდა მითხრა აი ამ ხელაკრებულიდან რა უნდა ველაპარაკო ამ კაცს? შენვე უნდა გააცოცხლო ეს სიტყვები მათთვის. იმიტომ რომ აქ ჩემ სადიდებლად არ ვლაპარაკობ ღმერთს. ჩავდექი მარხვაში, იმიტომ რომ ძალიან მეშინოდა. მეშინოდა იმის კი არა, რომ რაიმეს მეტყოდნენ. სიმართლე გითხრათ, სამივე ერთად აღებულს მოვერეოდი, მაგრამ მეშინოდა იმის, რომ ჩემი ამხელა ქადილი ღმერთი ცოცხალია. ვიღაცისთვის უბრალოდ დასაცინი ბაქიბუქი არ ყოფილიყო. მინდოდა, რომ ის, რისიც მე მთელი გულით მწამდა, ის, რაც ჩემთვის რეალობა იყო, მათთვისაც ცოცხალი და ხელშესახები ყოფილიყო. მთელი დღე ულოცულობდი და უმარხულობდი. მთელი დღე წმინდა წერილში ვიქექებოდი. მთელი დღე ვეხვეწებოდი ღმერთს, რომ დამელაპარაკე მეთქი უფალო. მითხარი, რა უთხრა იმ კაცს? და უფალმა მე თვითონ გამიცოცხლა უძღე ბიძის ამბავი. როგორ ელოდებოდა ღმერთი თავის დაკარგულ ძეს და მითხრა, უძღე ბძეზე ელაპარაკე. ოღონდ იმდენად უძღე ბძეზე არ გააკეთო აქცენტი, რამდენადაც გააკეთე ჩემს გულზე.
როგორ ველოდები ყველა ჩემს დაკარგულ შვილს, როგორ პატიობ ყველა შეცოდებას, როგორ მზად ვარ, რომ დაუბრუნო ყველაფერი, რაც დაკარგეს, ჩავიხუტო, მოვეფერო და აღვუდგინო მას მემკვიდრეობა ჩემში. ეს ადამიანები მოვიდნენ, მეგობრებო. სუფრაც გამზადებული მქონდა მითვის, მაგრამ მათთვის, მაგრამ ჯერ პირი არ მქონდა მე დაკარგული. მარხულობდი. შევიყვანე ჩემს მისაღებ ოთახში. გადავშალე უძღებ ძეზე ამბავი. და დავიწყე ამ ისტორიის მოყოლა. ეს ერთ-ერთი ის შემთხვევა იყო, როდესაც განსაკუთრებულ ძალას და ცხებულებას გრძნობდი, როდესაც ღმერთის სიტყვებს ლაპარაკობდი. მე თვითონ გული შიგნით მიხურდა. აღელვებულიც ვიყავი. ღმერთის სიყვარული მე თვითონ მავსებდა. და იცით რა დაემართათ ამ ადამიანებს, მეგობრებო, ვეღარ გაუძლეს ამ ლაპარაკს. ამოიღეს ეს სიგარეტები, დაჭმუჭნეს, გადაყარეს, მუხლებზე დაემხნენ, ტიროდნენ, ხელებაწეულები და ეუბნეოდნენ, ღმერთო, გიბრუნდები შენ, მიგვიღე შენ უფალო. იმ საღამოს ეს სამი ადამიანი ღმერთ შეხვდა. უფრო მეტიც, მეგობრებო, მათ ცხოვრებაში სასწაულებიც მოხდა. ზოგიერთი მიყვებოდა სახში რომ ვიყავიო, ღმერთს უთხარიო, აი იქ რომ ვიგრძენიო, ახლაც დამელაპარაკე ჩემ ოთახშიო და უცებ ჩემი ოთახი ღამე განათდაო. იესო შემოვიდაო ჩემს ოთახში. და რომ ვეღარ ჩუმდებოდი და ვადიდებდი ღმერთს შუაღამისას, დედა ჩემმა კაკუნი დამიწყო კარზე, რა მოგივიდა შვილო და მე უთხარი ღმერთია ჩემთან დედაო. იცი? რაც არ უნდა ეცადო. რაც არ უნდა ლამაზად ილაპარაკო, თუ ღმერთი არ სცხებს შენ სიტყვებს, ადამიანი ვერ გაიგონებს ღმერთის ხმას. მაგრამ თუ მოახერხებ და დაეყარდნობი ღმერთს, ღმერთი აუცილებლად მოასმენინებს ნებისმიერ ადამიანს, ვისაც წრფელად მოემსახურები თავის ხმას. მაგრამ ამ ისტორიას გაგრძელება აქვს, მეგობრებო. ეს შემთხვევით არ მოვიტანე ეს ამბავი. როდესაც ასეთი გახარებულები იყვნენ, ღმერთს ადიდებდნენ და სუფრასთან უნდა მიმეწვია, უთხარი კიდეც, მოდით სუფრასთან მივიდეთ მეთქი. ტელეფონმა დარეკა მაშინ და ძალიან ცუდი ამბავი შემატყუბინეს. ისეთი ცუდი ამბავი, რომ სახეზე დამემჩნა, გავფიქრდი. დედა ჩემი გამხდარა ძალიან ცუდად, ისე რომ ძალიან დიდი თანხა ჭირდებოდა ოპერაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა დიდი თანხაზე იყო ლაპარაკი, რაც ფული მქონდა, მე მგონი იმათ პურმალიში დავხარჯე. და სახეზე შემატყეს და მითხრეს, რა მოხდაო გურამ, და მე ვუთხარი აი ასე ასე მეთქი. დედა გამხდარა მეთქი, ჩემი ძალიან ცუდად. რა მითხრეს იცი? ფარზე ხელი შემომარტყეს, შენ ისეთი ღმერთი ყავსო, ყველაფერი მოგვარდებაო. მწარედ გამეცინა. მე ვიყვანე სუფრასთან, მაგრამ მე აღარ მიჭამია საჭმელი, იმად გაუმასპინძლდი და გულში ვეუბნეოდი ღმერთო, მარხვას გადავაბ ამდგო. იმიტომ რომ აქ გამარჯვება უნდა ვნახო. ბევრს აღარ გავაგრძელებ, არ მინდა რომ ძალიან ბევრი დრო დავიკავო, იმიტომ რომ ადგილები მინდა წაგეკითხო წმინდა წერილიდან. დაახლოებით 10 დღის განმავლობაში მომიწია მარხვა და ლოცვა. შიგადაშიგ მაგრდებოდი ხოლმე საღამოობით. ლოცულობდი და ვეუბნეოდი ღმერთო, შენი ხმა მომისმენია. შენ მომეცი ძალა, რომ შინაგანად ვიყო თავისუფალი. თავისუფალი ყველა საზიზღარი მავნე ცოდვილი ჩვევისგან. შენ ჩემთვის რეალური პიროვნება ხარ. შენ ჩემთვის მართლაც უფალთუფალი ხარ. მართლაც ყოვლის შემძლე ხარ და ახლა ის მომენტია, როდესაც მე მჭირდება ეს შენი ყოვლის შემძლეობა. რომ ჩემთვისაც, დედა ჩემისთვისაც და ყველა ჩემი ახლობლისთვის, ყველა ჩემი ოჯახის წევრისთვის შენ იყო რეალური პიროვნება. იცით, იქ ჩემმა მეგობრებმა გაიგეს ეს ამბავი, რომ დედა ცუდად მყავდა, 1018-ს მთავაზობდნენ, მაგრამ მე ვიძახოდი, რომ ღმერთმა უნდა განკურნოს. ზოგისთვის უკვე ფანატიკოსიც გავხდი. ძალიან სუსტად ვიყავი, იმიტომ რომ ისედაც ემოციური ადამიანი ვარ და ძალიან განვიცდიდი. თან უჭმელობა, თან ჭამა ძალიან მიყვარს.
და მაშინ უფრო ძალიან მიყვარდა. ბოლოს იცით როგორ იყო? საწოლიდან ვეღარ დგებოდი მუხლებზე რომ დამდგარიყავი. მაგრამ ღმერთს ვეუბნოდი, ან ვიხილავ შენ დიდებას, ან მოუკვდები, იმიტომ რომ თუ დარწმუნებული არ ვიქნები ყოველთვის რომ შენ მართლა ყოვლის შემძლე ხარ, მაშინ ჩემს ამ დედამიწაზე მორწმუნეობას აზრი არ აქვს. მე მინდა გიცნობდე მართლა როგორც ყოვლის შემძლე ღმერთს. და იყო მომენტი, როდესაც აი მუხლებზე დგომაც არ შემეძლო და იატაკზე უბრალოდ ვეგდე ხოლმე. და ვეხვეწებოდი ღმერთს რომ თავისი ძალა ეჩვენებინა. ხანდახან ისეთი აზრებიც მომდიოდა რომ იქით კი არ მიიღებ განკურნებას დედაშენისთვის, შენ თვითონ გახდები ავადმყოფი. ამდენი ნერვიულობისგან და მარხვისგან და ლოცვისგან. მაგრამ როგორც გითხარით, ძალიან ბევრი ადგილები მინდა წაგიკითხოთ დღეს. ბევრ დროს არ დავიკავებ. 10 დღის თავზე დაახლოებით. საწოლზე რო ვიწექი ჩემთვის და უძლურებული. ღმერთს ველაპარაკებოდი ესე და ვეუბნოდი, უფალო, რა კარგი იყო, როდესაც ამ დედამიწაზე ფიზიკურად იყავი. დაიგებდნენ ადამიანები, რომ სადღაც რომელიღაცა ქალაქში, რომელიღაცა სახლში იყავი და მოიყვანდნენ თავის ავადმყოფებს. აი, დღეს დილას ერთმა ძმამ გამომიგზავნა მუხლი, გაიგო მთელმა სირიამ, რომ იესო ქრისტე სასწაულებს ახდენდა და მთელი სირიიდანაც კი მოყავდათ ავადმყოფები და ხელებს ასხამდა მას და კურნავდა. წარმოგიდგენიათ, რა კარგი იყო. სადაც არ უნდა ყოფილიყო, თუნდაც ამერიკაში, თუნდაც სირიაში. ამოვიყვანდი მეთქი ღმერთო დედაჩემს. მოგიყვანდი და გეტყოდი, განკურნეობა. შენ მეტყოდი წამს და გეტყოდი წამს. და განკურნავდი. აქ ვიბრძვი უფალო ამდენი ხანია. და ჯერ არაფერი ჩანს. და უცებ ამ დროს ჩემს გულში ფიქრის სახით შემოვიდა ასეთი აზრი. მაშინ როცა დედამიწაზე ფიზიკურად ვიყავი, მხოლოდ იმ ადგილზე შემეძლო ადამიანების მომსახურება, მაგრამ ახლა ჩემი სულით ყველგან ვარ. და დედამიწის ნებისმიერ წერტილში შეუძლიათ ადამიანებს მოვიდნენ და მითხრან: განკურნე დედაჩემი. და მე ვუთხარი, მაშინ მეც მოვდივარ შენთან უფალო. განკურნე დედაჩემი. და პასუხად მივიღე ასეთი რამ: წამს მართლა. მე ვუთხარი, შენ იცი რომ წამს. მაშინ ადექი და განმადიდე, იმიტომ რომ უკვე განკურნეო. ავდექი და ხმამაღლა ვადიდებდი ღმერთს. და თან ტელეფონის ზარს ველოდებოდი, იმიტომ რომ ვიცოდი ზუსტად რომ როგორც კი ეს განკურნება მოხდებოდა, პირველი ვისთანაც უნდა დაერეკათ ვიყავი მე. და ამ ქებადიდებაში რო ვიყავი, ტელეფონის ზარი მართლაც გაისმა. რაც რა მოხდა? დედაჩემმა მითხრა, რომ პროფესორთან ვიყავი ახლა, გამოვედი და მითხრა, რომ სრულიად ჯანმრთელი ხარ. დიდება ჩვენს უფალ იესო ქრისტეს. ამას რატო გეუბნებით, იცით მეგობრებო? იმ 10 დღის განმავლობაში მე ფაქტიურად ღმერთის ძალითა და შეწევნით მომიწია არამხოლოდ ლოცვა, მაგრამ მარხვაც. და ეს გასაკვირი არ არის, თუ კი ჩვენი უფალი იესო ქრისტე მარხულობდა 40 დღის განმავლობაში უდაბნოში, მშიერი, მწყურვალი, ღამით ციოდა, დღისით ალბათ ცხელოდა, იმიტომ რომ ცხელია უდაბნო. ჩვენც მოგვიწევს რაღაც რაღაცეებისთვის მარხვა, რაღაც რაღაცეებისთვის ფასის გადახდა. იმიტომ რომ იყო შემთხვევები და ჩვენ ამ ადგილებს წავიკითხავთ, როდესაც უბრალო ლოცვით ადამიანები ვერ თავისუფლდებოდნენ, ვერ ინკურნებოდნენ, ვერ გარბოდნენ დემონები მათგან, მაშინ საჭირო იყო მძიმე артиლერიის ჩართვა და ეს იყო მარხვა. იმიტომ რომ მარხვის დროს ადამიანი სრულიად ეთიშება ამ სამყაროს, იმარხება ყოველგვარი სიამისთვის, ყოველგვარი პირადი საჭიროებისთვის, ყოველგვარი საკუთარი სიმართლის დამტკიცებისთვის, ყوان მართლის ძიებისთვის, სხვა ადამიანების განკითხვისა თუ კონტროლისთვის, ადამიანი უბრალოდ იმარხება. ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ადამიანს დამარხულს აღარაფერი აღარ ჭირდება. აღარც ჩასაცმელი, აღარც საჭმელი, აღარც თანამდებობა. დაახლოებით
ასეთ მდგომარეობაში მოდის მარხული ადამიანი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მას თუ არ ჭირდება, სხვებსაც არ ჭირდებათ. და ის ამ დროს გადაგებულია, რომ სხვა ადამიანებს მოემსახუროს. სხვა ადამიანებს გაუკეთოს ის, რაზეც საკუთარ თავს ეუბნება უარს. ამას სხვანაირად ქვია ეგოიზმის უარყოფა. ამას სხვანაირად ქვია სიყვარული. თქვენ იცით წმინდა წერილში სიყვარულის ერთ-ერთი განმარტება, რომელიც მე პირადად ყველაზე ძალიან მიყვარს. სიყვარული თავისას არ ეძებს. სიყვარული თავისას არ ეძებს. და ახლა მინდა წაგიკითხოთ ესაიას 58-ე თავი. მთლიანად მინდა წაგიკითხოთ, მაგრამ 14 მუხლია სულ. ხმამაღლა იყვირე. თავს ნუ დაიზოგავ. საყვირივით აღიმაღლე ხმა და გამოუცხადე ჩემს ხალხს მისი დანაშაული და იაკობის სახლს მისი ცოდვები. თუმცა ყოველდღე მეძებენ და სურთ გაიგონ ჩემი გზები იმერების მსგავსად სიმართლით რომ მიქცევიან და თავისი ღმერთის სამართალს რომ არ გაურბიან. მართალ განკითხვას რომ ეძიებენ და ღმერთთან სიახლოვეში რომ ნეტარებენ. ნახეთ მეგობრებო, თურმე არსებობენ ერები, რომლებიც ნახეთ როგორ წერია, რომელთაც სურთ გაიგონ ღმერთის გზები. სიმართლით რომ მიქცევიან და თავისი ღმერთის სამართალს არ გაურბიან. თურმე ასეთი ერები არსებობს, ხედავთ? ნახეთ, მართალ განკითხვას რომ ეძიებენ და ღმერთთან სიახლოვეში რომ ნეტარებენ. ნეტავს შემეძლოს ჩვენს ქვეყანაზე იგივე თქმა. ნეტავს შემეძლოს იგივე თქმა, რომ საქართველო დღეს ღმერთს ეძიებს. ნეტავს საქართველოს ისეთი იყოს, რომელსაც ადამიანის თანამდებობა და პოზიცია კი არ დააბრმავებს. პირველ რიგში ღმერთის სამართალსა და სიწმინდეს დაუწყებს ზებნას. ნეტავ არც ერთი ადამიანი არ იყოს საქართველოსთვის იმდენად ავტორიტეტული, რომ მისი სიტყვების გამო ღმერთის სიწმინდეს ბღალავდნენ ან ღმერთის მცნებების დარღვევაზე მიდიოდნენ. ნეტავ ყველაზე მთავარი ჩვენთვის ღმერთის სამართალი იყოს. ნახეთ რა წერია აქ. მართალ განკითხვას რომ ეძიებენ და ღმერთთან სიახლოვეში რომ ნეტარებენ. მაშინ ჩემი ქვეყანა ნეტარებაში იქნებოდა ღმერთთან სიახლოვის გამო. მაგრამ ის რომ ეს ასე არ არის, მეგობრებო, სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ფარხმალი უნდა დავკარგოთ. დავყაროთ უფრო სწორად. ეს ჩვენი გამოწვევაა. ღმერთი ცოცხალია. ღმერთი ყოვლის შემძლეა. და ჩვენ სულ ყოველას უნდა შეგვეძლოს, მეგობრებო, რომ მოუკვდეთ საკუთარ თავებს და ვთქვათ, ან ვიხილავ ღმერთის დიდებას ჩემს ქვეყანაში. ან ჩემს ცხოვრებას აზრი არ აქვს. იმიტომ რომ ამხელა ძალაუფლება, მეგობრებო, ჩვენი საკუთარი ცხოვრებით კმობისთვის არ მოგვეცა ჩვენ. კმობა გველოდება, მარადიული ნეტარება და არც აქ არ გაწყენინებს უფალი. მაგრამ ეს სიცოცხლე მოგვეცა იმისთვის, რომ ვიყოთ როგორც სინათლე ამ უკუღმართ მოდგმაში. როცა ადამიანებს ვეღარ გაუგიათ, ვინ ღმერთია და ვინ კაცი. როცა ადამიანებს ვეღარ გაუგიათ, რას ნიშნავს იყო ღვთისმსახური და ცხოვრობდეს სიწმინდეში. როცა ვეღარ გებულობ ღმერთი კპატიობს თუ არ კპატიობს. რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ ღმერთთან სიახლოვეში იცხოვრო. გავაგრძელებ. რისთვის მიმარხულეთ, თუ კი არ გხედავ? რისთვის დავიმდაბლეთ თავი, თუ კი არ გვამჩნევ? აჰა, მარხვის დროს საწადელს იკმაყოფილებთ და მუშაკებს ავიწროვებთ. იცით, ხალხი წუწუნებს. რისთვის მიმარხულობთო, თუ კი არ გხედავ? მე გადავამოწმე რამოდენიმე თარგმანი. განა ვერ გხედავო, არ გხედავო. განსხვავება არის ვერ დანახვასა და არ დანახვას შორის. იცით, როდესაც კაენმა და აბელმა მსხვერპლი შეწირეს ღმერთს, განა ღმერთმა კაენი ვერ დაინახა, მაგრამ კაენისას მზერა არ მიაპყრო, აბელის მსხვერპლს მოხედა. იმიტომ რომ კაენის გული სხვანაირი იყო. და აქ წერია, ჩვენ კი მარხულობთო ღმერთო და ლოცულობთ, მაგრამ არ გვხედაო, არ გვაქცევ ყურადღებას. რატომ? იმიტომ რომ ხანდახან ეს მარხვაც და ეს ლოცვაც სისაძაგლეა უფლის წინაშე. იმიტომ რომ ღმერთის ძიებისთვის კი არ ლოცულობს კაცი და
ღმერთის ძიებისთვის კი არ მარხულობს. მისი სიმართლით სასიარულოდ კი არ ლოცულობს და მარხულობს. საკუთარის დამტკიცება უნდა. ნახეთ აქ რა წერია. აჰა, იმისთვის მარხულობთ, რომ იდავოთ, იშუღლოთ და ბოროტად ურტყათ მუშტები. არ მარხულობთ, როგორც დღეს, რათა შესმენილი იქნეს თქვენი ხმა ზეცაში. განა ასეთი მარხვა ავირჩიე. დღე კაცმა რომ თავი დაიტანჯოს, ლერწამივით თავი დახაროს და ქვეშ ჯვალო და ნაცარი დაიგოს, ამას უწოდებთ მარხვას, უფლის სათნო დღეს. განა ეს არ არის მარხვა, მე რომ ავირჩიე, დახსნა ბოროტების საკვრელნი, დაგლიჯო უღლის აპეურები, გაათავისუფლო ჩაგრულნი და დალეწო ყველა უღელი, რომ შიერს პური უწილადო და უსახკარო ღატაკი სახში შეიყვანო. შიშველს რომ ნახავ შემოსო და შენ სისხსა და ხორცს არ დაემალო. მაშინ განთიადივით გამოწყინდები, გამოწყინდება შენი ნათელი და სწრაფად აღმოცენდება შენი განკურნება. შენი სიმართლე წინ წარგიძღვება და უფლის დიდება უკან გამოყვება. წარმოგიდგენიათ? როცა შენი მარხვა საკუთარი სიამეების დაკმაყოფილება კი არ იქნება, საკუთარი აღმატებულების დამტკიცებისთვის კი არ იქნება, იმისთვის კი არ იქნება, რომ აჩვენო ადამიანებს, როგორი ღვთისმოსავიხარ, არამედ შენს მარხვაში შიშველ შემოსავ, მშიერც დააპურებ, ვიღაცას ტყვეობიდან გამოიხსნი. რა ტყვეობა იყო შეიძლება ეს? ვიღაცამ გაწყენინა და არ პატიობ, მსჯავრდადების ხუნდებში ყავს. ვიღაცამ ერთი წელია 50 ლარი გესესხა და არაფრით არ პატიობ. იცი რომ შენი გულისთვის შეიძლება ღვთისმსახურებაზეც აღარ მოდის. ბრწყვენია შენთან შეხვედრა, მაგრამ შენ არ აპატიებ. იმიტომ რომ შენ შენი უნდა მიიღო. უფალი გეუბნება. რამდენი ძგინდა იმდენი იმარხულე. ჩემი მარხვა სხვანაირია. ჩემი მარხვა იცით როგორია? აი რომ განთავისუფლები შენს. მოვალეს ტყვეობიდან. აი რომ აპატიებ და ეტყვი, ჩემო ძმაო, კიდევ მინდა გაჩუქო, ოღონდ არ მოგეხათროს. მოდი, ნუ დამეკარგები. შენთან ყოფნა მირჩევნია 50 ლართან ყოფნას. შიშველს დაინახავ და რაღაცას გამოიტან შენი სახლიდან. შეიძლება საყიდელი არ ქონდეს, მაგრამ შემოსავ. მშიერს დაინახავ და შენს ლუკმა პურს უწილადებ. ღმერთი გეუბნება, შენი ნათელი გამოწყინდება. უფალი წინ წარგიძღვება და უკან მისი დიდება დაგედევნება. მაშინ მომიხმობ და გიპასუხებს უფალი. შეღაღადებ და იტყვის: აქო არ. რა მაგარია, როდესაც მოუხმობ უფალს და თვეები კი არ იქნები როგორც ყრუ, როცა მისი ხმა არ გესმის. ერთს აღმართავ ხელებს, შეზახებ ღმერთს, უფალო მჭირდები და გაიგონებ ხმას, როგორც ნაზისიოსა შენს გულში. აკავა ჩემო შვილო. რა გაგიჭირდა? ეს უფლის აღთქმაა, მეგობრებო, რომ არც ერთი დღე, ვიდრე ქვეყნის აღსასრულამდე, ის არ დაგვაგდებს და არ მიგვატოვებს. რომ მოუხმობ გასაჭირში და გიპასუხებს და აჰა, გელაპარაკება, როგორი უნდა იყო, რომ დაუძახებ თუ არა გითხრას, აკავა. შეღაღადებ თუ არა გითხრას, შენს გვერდით ვარ, ნუ გეშინია. თუ შენი წიაღიდან უღელს მოიცილებ, თიც აღარ გაიშვერ და ბოროტებას აღარ ილაპარაკებ. ნახეთ. ვითომც არაფერი, მეგობრებო, მაგრამ გაიარა ვიღაცამ და თქვით, ეს რა შარვალია ცვია? რას გავხარ? რანაირი ხარ? რანაირად ყვირის ამ ალელუიას? რამდენჯერ უთხარი ჩემს კამზე აღარ დაждდეს? იცით, ამ მარტივ რაღაცებს ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს მახია ჩვენთვის. ჩვენ თიც ვიშვერთ სხვებისკენ. რა გაუმაძღარია ეს ბიძინა? თიც იშვერ მისკენ. რას გავს ეს უგულავა? თიც იშვერ მისკენ. ყველანი უნამუსოები არიან. თიცი შვერ. ამისთვის არ უყავართ ჩვენ დადგენილნი, მეგობრებო. ამით შენ უბრალოდ ვითომ და გულს იფხან, მაგრამ
შენს ყურებს იყრუებ. იმიტომ რომ ჩვენ განკითხვისთვის არ ვართ დადგენილნი. განკითხავი მხოლოდ ერთია. ჩვენი უფალი იესო ქრისტე. ვითომც არაფერი, ვითომც უმტკივნეულო, მაგრამ ეს ჩვენი მახია, მეგობრებო. ნახეთ. თიც აღარ გაიშვერ და ბოროტებას აღარ ილაპარაკებ. თუ თავს არ დაზოგავ მშიერისთვის და ტანჯულკაც გააძღობ, მაშინ ბნელში გაბრწყინდება შენი ნათელი და შენი წყდიადი შუა დღესავით იქნება. არ ვიცი ამ ბნელში ვის რა გესმით, მაგრამ მე უყოფილვარ წყდიადში. მე უყოფილვარ ბნელში, მეგობრებო. იცით რა იყო ჩემთვის ბნელი? როდესაც ისეთ სიტუაციაში ვიყავი, რომ ვერსაიდან გამოსავალს ვერ ვხედავდი. აქეთ ვეცემოდი, აქეთ იყო ტკივილი. ამ გადაწყვეტილებას მივიღებდი, აქეთ იყო ტკივილი. იმ დღეს ერთი ძმა ლაპარაკობდა, გათენდებოდა დაღამების მეშინოდაო და დაღამდებოდა გათენების მეშინოდაო. ეს წყდიადია, მეგობრებო. ეს სიბნელია. მაგრამ ნახეთ რას ამბობს უფალი. თუ შენ ისწავლის საკუთარი თავის უარყოფას. თუ შენ ისწავლის ხვისკენ აღარ გაიშვირო შენი თითი და ბოროტება აღარ ილაპარაკო. თუ შენ ისწავლი მშიერის დაპურებას და შიშველის შემოსვას. შენი წყდიადი ნათელივით გაბრწყინდება. წარმოგიდგენია? ვიღაცისთვის სკელი სათვალეებიც არ არის საკმარისი, მეგობრებო. ვერ ხედავს, მაგრამ ვიღაცა საერთოდ არ ჭირდება სათვალე. ყველა ერთნაირად ვერ ხედავს გამოსავალს. ყველას ერთნაირი სმენა არ აქვს, მაგრამ გინდა გესმოდეს უფლის ხმა. გინდა ერთი აღმართო ხელი და უთხრა უფალო სათხარ და გესმოდეს აქაوار ჩემო შვილო. გინდა როგორც კი მოვა გაჭირვება, ტკივილი, ჭირი, როგორც 99 ფსალმუნში წერია, შენ არ გეხებოდეს და შენ არ გაქცევდეს, შენ ვერ გერეოდეს, იმიტომ რომ შენი წყდიადიც კი შუა დღის ნათელივით იყოს გაბრწყინებული. გელაპარაკება უფალი. ეს ჩემი სიტყვები არ არის, მეგობრებო. ეს წმინდა წერილის სიტყვებია. ესაია წინასწარმეტყველის 58 თავი. მაშინ ბნელში გაბრწყინდება შენი ნათელი და შენი წყდიადი შუა დღესავით იქნება. მუდამ წინ წარგიძღვება უფალი, გვალვებში სურვილს დაგიკმაყოფილებს, ძვლებს გაგიმაგრებს და იქნები მორწყული ბაღივით და წყაროსავით, რომლის წყლებიც არ გამოილევა. ზოგადად თეოლოგები აი ამ თავს ეძახიან მარხვის თავს. იმიტომ რომ აქ არის აღწერილი, როგორ უნდა იმარხულოს კაცმა და რა შედეგები მოყვება ამ მარხვებ შემდეგ. და ნახეთ რას ამბობს. გვალვაში შენ დარწმუნდები. შენი ძვლები პოხიერი იქნება. და იქნები როგორც მორწყული ბაღვენახები. ეს ყვავილები ვისაც გაქვს სახში, თუ ერთი მორწყვა დაგავიწყდათ, უცებ გაივლი და შეხედავ რომ ფოთლები დაუჭკნა, ღერო მოუდუნდა, ჩამოწვა. დება. სასრაფო წყალს დავასხავ ხოლმე და როგორ მიყვარ სადღაც 15-20 წუთში ისევ მივდივარ და ვნახულობ. და გაცოცხლებულია. მორწყულია. ფოთლები გაშლილი აქვს, ღერო ძლიერი აქვს. საშიშროება გაიარა. და ნახე რას გეუბნება უბრალოდ. თუ შენი მარხვა მოჩვენებითი არ იქნება, თუ შენი სიმართლის გატანას არ შეეცდები, თუ სხვისკენ არ გაიშვერ ხელს და არ იამაყებ მე იმით, რომ ესენი როგორ მარხულობენ. ფლობიოს უბერავენ, მე კიდე საერთოდ არ ვჭამარაფერს. თუ სხვისკენ არ გაიშვერ ხელს და თავს დაიმდაბლებ, იქნები როგორც მორწყული ბაღვენახი. დაურთავ შენს ლოცვას, მარხვას და იმ საღამოს უფალი დაგელაპარაკება. და გეტყვის, აბაშვილო, მითხარე, სადა ხარ დაბნეული? რატომ ვერ დაიძინე გუშინ ღამე?
რატომ ვერ აირჩიე შენი პროფესია, შენი ცხოვრების თანამგზავრი? რატომ ვერ მოაგვარე ურთიერთობა იმ შენს მეგობართან? რატომ არ გაქვს წარმატება სამსახურში? ყველაფერს გეტყვი. მე მოგიყვები, მე გაგინათებ სავალგზას, მე გიჩვენებ, როგორ უნდა გამოხვიდე ამ მდგომარეობიდან. მე შეგარიგებ იმ გაბრაზებულ ადამიანთან, ვინც უკვე აღერ წელიწადე არ გელაპარაკება. იმიტომ რომ თუ შენი გული მომწონს, მეფესაც კი შეგარიგებ, მტერსაც შეგარიგებ. მნიშვნელობა არა აქვს, ნახეთ. მუდამ წინ წარგიძღვება უფალი. გვალვებში სურვილს დაგიკმაყოფილებს, ზლებს გაგიმაგრებს და იქნები მორწყული ბაღივით და წყაროსავით, რომლის წყლებიც არ გამოილევა. უძველეს ნანგრევებს ააშენებ, ძველის ძველ საძირკვლებს აღადგენ და დაგერქმევა დანგრეულის აღმშენებელი. რა მაგარია. ამ ქვეყნის შვილები ხართ და დარწმუნებული ვარ, დავით აღმაშენებლის ისტორია გეცოდინებათ, ცოტათი მაინც. ის მაინც გეცოდინებათ, რომ ის იყო მშიერთა დამპურებელი. ის იყო სხვების არა გამკითხავი, არამედ შემწყნარებელი. მან მისცა საშუალება ადამიანებს, რომ თავისუფლად ეაზროვნათ და ეპოვნათ თავისი ღმერთი. მან მწარედაც ინანა თავისი ბევრი შეცდომა, მაგრამ დანგრეულიც აღაშენა. იცით, აქ წერია, რომ ეს აღთქმაა უფლის. დანგრეულის აღმშენებელი. აი, ადამიანები არიან, ცდილობენ რაღაცის აშენებას, მაგრამ ყველაფერი თავზე ენგრევათ, რამდენჯერ მომისმენია. იცი, რაღაცა წყევლაში ვარ, რაღაცა ჯადო გამიკეთეს ალბათ, რამდენჯერ დავიწყე, აი თითქოს რაღაცის გაკეთება მინდა და მერე ყველაფერი ისევ მენგრევა, მერე ყველაფერში ისევ ხელი მეშლება. ვიღაცას ენგრევა, მაგრამ ვიღაცა დანგრეულს აშენებს. და აქ უფალი გეუბნება, შენ იქნები დანგრეულის აღმშენებელი, თუ საკუთარი თავიდან აქცენტს მოყვას ზე გადაიტან. იმიტომ რომ გიყვარდეს ღმერთი შენი, მთელი შენი ძალითა და არსებით და გულით, და გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი, აი ეს ორი ის მცნება, რომელზეც კიდია მთელი რჯული და წინასწარმეტყველი. თუ ამ ორ მცნებას ასრულებ, ყველაფერს ასრულებ. ყველა მცნებას. იმიტომ რომ თუ გიყვარს შენი მოყვასი, შენ მას არ მოკლავ. თუ გიყვარს შენი მოყვასი, შენ მას არ უღალატებ. თუ გიყვარს შენი მოყვასი, შენ მას არ მოპარავ, არ დაჩაგრავ, არ დაცინებ. რაც შენ არ გინდა რომ გაგიკეთონ, შენც არ გაუკეთებ მათ. იმიტომ რომ ისე გიყვარს, როგორც საკუთარი თავი. ამენ. უძველეს ნანგრევებს ააშენებ. ძველის ძველ საძირკვლებს აღადგენ. იცით, შეიძლება იფიქრო, რაღა მაინც და მაინც მე, ეს ძველი ძველი საძირკვლები. საქართველომ როდის დაკარგა დამოუკიდებლობა, ვიტყვით, ალბათ 800 წელიწადია ნორმალურად დამოუკიდებელი არ ყოფილა და გაბრწყინებული ეს ქვეყანა, მაინც და მაინც მე გამომიყენებს? მაგრამ გეტყვით, რომ ღმერთი თავისი სიტყვის ერთგული. იცით, პრობლემა რაშია? ამას არავინ კითხულობს, მეგობრებო. და თუ ვინმე შემთხვევით კითხულობს მაინც, ასე ფიქრობს, რაღამე. იმიტომ რომ ამის მიღწევას ფასის გადახდა უნდა. ამას მოყვასის სიყვარული ჭირდება. და მოყვასის სიყვარულისგან ძალიან შორს ვართ, როდესაც ღვთისმსახურებიც კი ერთმანეთს ვექიშპებით, ვეჩხუბებით. როდესაც ერთ სკამზე შეიძლება მთელი წელი უმძრახად ვიყოთ ერთმანეთთან. როდესაც საკუთარი თეფშის გარდა ვერაფერს ხედავთ. ვინ გადაიხდის ამ ფასს, მეგობრებო? ვინ შეძლებს? იცით რა, როდესაც დედა ჩემი განიკურნა, გარეთ გამოვედი და რაღაც ისეთი დავინახე, რაც ძალიან მომწონდა და ჩემი ოცნება იყო და დავიტრაბა ხე მეთქი უფალო. ეს რაღაა შენთვის? ამ ხელა ავადმყოფობისგან განკურნე დედა ჩემი, შენ ყოვლი შემძლე ხარ, ამასაც მაჩუკებ. იცი თავს როგორ გზნობდი, როგორც გენერალი, რომელსაც ყავს ყოვლი შემძლე ღმერთი და დიდ ძალას ფლობს.
მოუდი ვარასე ჩემთვის ქუჩაში და ვეუბნები ღმერთო, ეს რა სასწაული გამიკეთე? ეს ხომ წარმოუდგენელი იყო, რამდენი ადამიანისთვის დასაცინი ვიყავი, მაგრამ სასწაული რომ მოახტინე, როგორ გააოცე ღმერთო? ისინიც და მეც. მე ხო ის გამიკვირდა რომ ყველაფერი მართალი ყოფილა და იმათის გაუკვირდათ რომ გიჟი არ ყოფილო არ. ასე ხომ ყველას გადარჩენა შეიძლება? ასე ხომ ყველაფრის მიღწევა შეიძლება? ველაპარაკები ჩემს ღმერთს და უცებ ისევ გავიგონი ჩუმი ხმა ჩემს გულში. ყველას გადარჩენა შეიძლება, მაგრამ ყველასთვის ასეთ ფასს გადაიხდი. ყველასთვის სიტყვი ან მოუკვდები ან გავიმარჯვები. ყველასთვის ჩადგები მარხვაში და უკანასკნელ წვეთამდე იბრძოლებ. ყველასთვის იგივე ფასს გადაიხდი. ეს არის პრობლემა, მეგობრებო. ღმერთის აღთქმა აქ არის. მაგრამ ვინ შეეჭიდება ამ აღთქმას? ვინ ჩაებღაუჭება? ვინ იტყვის რომ არ დაუშვებ ჩემი მეგობრის ჯოჯოხეთში წასვლას? ამიტომ იქამდე ვილოცებ, იქამდე ვიმარხულებ, სანამ მის გულში ის ღმერთის ხმას არ გაიგონებს. სანამ მისთვის ღმერთი ისეთივე რეალური არ გახდება, როგორც ჩემთვის. ვინ გამოჩნდება შუამდგომელი? ვინ ჩადგება ნაპრალში იმ ადამიანისთვის, ვისი ერთადერთი მორწმუნე ნაცნობი თუ მეგობარიც მხოლოდ შენ ხარ? მზად ხარ ფასი გადაიხადო? ამაზეა საუბარი, მეგობრებო. მარხვა არ გვინდა, ლოცვა არ გვინდა, მოკლება არ გვინდა საკუთარი თავისთვის, სხვისთვის განაწილება არ გვინდა, შიშველის შემოსვა არ გვინდა. ჩვენ შეიძლება 50 შარვალი გქონდეს, რომელსაც უკვე აღარც ვიყენებთ, მაგრამ სხვისთვის არ გვემეტებოდეს. არადა გვინდა რომ რაღაცეები შევცვალოთ, გვინდა რომ ღმერთი ჩვენს ხმას ისმენდეს მაშინვე, როგორც კი ვილოცებთ. და იცით რა, არ გეწყინოთ, მაგრამ აქიდან უმრავლესობა დღეს ისე გავა, რომ ეს სიტყვა მის ცხოვრებაში არაფერს შეცვლის, მაგრამ იქნებიან უმცირესობის წარმომადგენლებიც, ვინ სიტყვის თუ ღმერთი ყოვლის შემძლეა. მე მინდა ვიხილო მისი ყოვლის შემძლეობა ჩემ ცხოვრებაში. ის კი არა რომ 20 წელი სიგარეტს ვერ ვანებებდე თავს, მე მინდა ვიხილო ჩემი ქვეყანა ღმერთის სულით გაბრწყინებული. ამენ. ასეთი ადამიანები ყოველთვის რჩეულნი არიან. ასეთი ადამიანები ყოველთვის ერთეულნი არიან. ცოტანი არიან, მაგრამ ისინი ქმნიან ამინს. იესო ქრისტე ერთი იყო, მაგრამ მთელი სამყარო შეცვალა. არა მხოლოდ იესო ქრისტეზე. მე სხვაზეც წაგიკითხავთ. უძველეს ნანგრევებს ააშენებ, ძველი ძველ საძირკვლებს აღადგენ და დაგერქმევა დანგრეულის აღმშენებელი, საცხოვრებელი ადგილის ბილიკთა განმაახლებელი. თუ დააკავე ფეხს შაბათის გამო და საწადელს არ აისრულებ ჩემს წმინდა დღეს, შაბათს ნეტარებას უწოდებ და უფლის წმინდა დღეს საპატიოს თუ პატივს მიაგებ და საკუთარი გზებით არიული, საკუთარი თავის სიამეს არ მოძებნი და ფუჩ სიტყვაობას არ მოყვები, მაშინ იპოვი შენ სიხარულს უფალში. დედამიწის სიმაღლეებზე აგიყვან და იაკობის მამაშენის მემკვიდრეობით გამოკვებავ, რადგან უფლის ბაგეებმა ილაპარაკა. ამენ. წმინდა წერილში წერია, რომ უფალი კაცი არ არის თქვას და არ შეასრულოს. ფაქტიურად თავის თავი დაიფიცა, როდესაც თქვა ამას გავაკეთებო, რადგან უფლის ბაგეებმა თქვაო ეს. შენ შეიძლება ფიქრობ, რომ ლაზღანდარობა და უბრალო ფუჩ სიტყვაობა არაფერი არ არის, მაგრამ აქ წერია: შაბათს პატივი მიაგე და ნუ იფუჩ სიტყვაო. იცით? 23 წელიწადია თითქმის მორწმუნე ვარ.
23 წელიწადი. Და არასოდეს ჩემი თავისთვის უფლება ვერ მიმიცია. Რომ უფლის დღეს, რომელიც ჩვენ გვაქვს დადგენილი ამ შემთხვევაში კვირა დღე და თუნდაც შაბათი, რომელიც ახალგაზრდული მსახურება. არასაპატიო მიზეზით გავაცდინო. ვერ უბედაო. იმიტომ რომ ეს დღე ჩემთვის წმინდა. ეს დღე ჩემთვის უფალს ეკუთვნის. ამ დღეს მე მისგან შეგონება უნდა მოვისმინო, დარიგება უნდა მოვისმინო, მე მას და მის ხალხს უნდა მოვემსახურო, შესაწირი უნდა მოვიტანო, უნდა განვადიდო, თაყვანი უნდა ვცე, ეს მისი დღეა და პირველ რიგში უფალი უნდა განვადიდო. ვითომც არაფერი, მაგრამ ერთი დღე დაუწესა ისრაელიანებს ღმერთმა, მაშინ ეს შაბათი იყო და ეუბნება, თუ შაბათს პატივს მიაგე, თუ შაბათს მე დამითმობ, ჩემთან მოხვალ, თუ ჩემს ადგილს არაფერს არ დაუთმობ, თუ ვერაფერი ვერ ჩადგება ჩემსა და შენ შორის და ეს დრო, რომელიც მე დაგიდგინე, რომ ჩემთან კონდეს ურთიერთობა, ხოლო ჩემთვის გექნება დედამიწის სიმაღლეებზე დაკაჭენ. უფლის სიახლოვეში დატკბები ჩემთან ახლოს ყოფნით. მე ვიქნები შენი სიხარული. რაღაც კომპიუტერი კი არა. რაღაც ტელეფონი კი არა. რაღაც გათხოვება ან ცოლის მოყვანა კი არა. მე ვიქნები შენი სიხარული. და ეს სიხარული იცით რას მოგცემთ? დედამიწის სიმაღლეებში დაგსვამთ. ამ სიხარულს მოყვება ყველაფერი. და იაკობის мама შენი სიმდიდრით გაწღები ამბობს უფალი. იცი ეს რას მაჩვენებს? არიან ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება ეძებენ კომფორტს, მისდევენ რაღაცა საშოვარს, სამსახურების გამო აცდენენ კრებულს და ვერასოდეს ლაგდებიან. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, ჯერ ღმერთი, ჯერ ღმერთს მოუფრთხილდე, ჯერ ღმერთთან ვიქონიო სწორი ურთიერთობა და დანარჩენი როგორც იქნება. და რაღაცნაირად ახერხებენ, რომ ღმერთის შემდეგ ყველაფერში იყვნენ წარმატებული. ამენ. რამდენი ადამიანი მინახავს, როგორ ლოცულობს ღმერთო, სამსახური გამომიგზავნე, სამსახური გამომიგზავნე, სამსახური გამომიგზავნე და იშოვნიან სამსახურს და მათი კვალიც ქრება ეკლესიიდან. ერთხელ ერთმა შევეკითხე, როგორ ახარ, მე ვთხარი, ესეთი მძიმე სამსახური რო გააქვს, გიხერხდება კიდე ეკლესიაში სიარული? გიხერხდება კიდე მსახურებაზე ყოფნა? და საოცარი პასუხი მან გამცა, დღემდე მახსოვს, ალბათ 15 წელი გავიდა იმის მერე. იცი რა უგურო, ეს სამსახური უფალმა მომცაო, ამ სამსახურის გამო უფალს ვერ დაუკარგავო. ზოგი ასეთია, მაგრამ ასეთები ცოტანი არიან. მაგრამ თუნდაც ერთი იყოს, ის ერთი ისტორიას ცვლის. ნახეთ რა ადგილი მინდა კიდე წაგეკითხოთ. ეს უკვე დანიელ წინასწარმეტყველის სიტყვაა. დანიელის მეათე თავი. მოკლედ წავიკითხავ, ძალიან მალე ვამთავრებ. იმ დღეებში მე დანიელი მგლოვიარედ ვიყავი სამი კვირა. ეს ის დროა, როდესაც ისრაელი ტყვეობაშია. დანგრეულია ყველაფერი, გალავანი, ტაძარი, მეფეები დახოცეს, ზოგს თვალები დათხარეს და ასე შემდეგ. შერცხვენილია ღმერთის ერი. ერთი კაცი ტყვეობაში გადაყვანილი, პატარა ყმაწვილი კაცი ტყვეობაში იზრდება და დამწუხრებულია, იმიტომ რომ მისი სამშობლო არის გაპარტახებული. თეოლოგები ამბობენ, რომ ის დაასაჭურისეს, ყმაწვილი ბიჭი, მშობლები დაუხოცეს, დიდგვაროვანი ოჯახის წარმომადგენელი იყო, ყველაფერი წაართვეს და ტყვეობაში მეფის სამსახურად დააყენეს. ღმერთმა გაშოროთ ასეთი ტკივილები, მეგობრებო, მაგრამ აი ასეთ ტკივილშიც კი შეიძლება ადამიანი მაინც ღმერთს აყენებდეს პირველ ადგილზე და
სიყვარულს თავისი ხალხისადმი. დანახეთ დანიელი რას ამბობს. იმ დღეებში მე დანიელი მგლოვიარედ ვიყავი სამი კვირა. გემრიელ საჭმელს არ უჭამდი, ხორცი და ღვინო არ მიყარებია ჩემს პირს და არც რაიმე მიცხია თავზე. სამი კვირის შესრულებამდე მითხრა: დანიელ, პატიუდებულო კაცო, ჩაუკვირდი სიტყვებს, რომელსაც გეტყვი და დადექი შენს ადგილზე, რადგან წარმოგზავნილი ვარ ახლა შენთან. ეს სიტყვები, რომ მითხრა, ანუ ანგელოზი გამოეცხადა, ცოტა გადავახტე. კანკალით წამოუდექი. კვლავ მითხრა, ნუ გეშინია დანიელ, რადგან პირველივე დღიდან, როცა შენი გული გონიერებას დაუთმე და თავი დაიმდაბლე შენი ღმერთის წინაშე, შესმენილი იქნა შენი ლოცვები და მოვედი შენი სიტყვის საპასუხოდ. მაგრამ სპარსეთის სამეფოს მთავარი მეწინააღმდეგებოდა 21 დღე და აჰა მიქაელი, ერთ-ერთი პირველი მთავართაგან, მთავარანგელოზია საუბარი, მოვიდა ჩემს დასახმარებლად და იქ დავტოვე იგი სპარსეთის მეფესთან. მოვედი რომ გაგაგებინო რა შეემთხვევა შენს ხალხს უკანასკნელ დღეებში, რადგან შორეული მომავლის დღეებს ეხება ეს ხილვა. დანიელი მარხულობს. დანიელი ლოცულობს. ადარდებს თავისი ხალხი. ადარდებს თავისი ტყვეობაში ჩავარდნილი დატანჯული ხალხის მომავალი. და წერია, რომ პირველივე დღიდან, როგორც კი ლოცვა დაიწყო, მაშინვე შეისმინა ღმერთმა მისი სათხოვარი, მაგრამ ვერ წარმოგზავნა ეს ანგელოზი. კი წამოვიდა, მაგრამ სპარსეთის მთავარი ეწინააღმდეგებოდა. სულიერ სამყაროში ბრძოლა მიდიოდა, ვიღაც აბრკოლებდა მისი პასუხის მიღებას. მაგრამ დანიელი აგრძელებდა. ვიღაცას 10 დღე უგრძელდება, ვიღაცას 3 დღე, ვიღაცას 21 დღე და 21 დღეს. წაიგითხეთ დანიელ წინასწარმეტყველის სიტყვა. 21 დღეს მოდის ეს ანგელოზი და რას ამბობს იცით? სპარსეთის მთავარი კი მეწინააღმდეგებოდა, მაგრამ მიქაელ მთავარანგელოზი მოვიდა ჩემს დასახმარებლად. ერთი კაცი, ერთი დასაჭურისებული, მარტომყოფი, ტყვეობაში გაყიდული ყმაწვილი კაცი. ლოცულობს და მარხულობს. თავისთავად დაივიწყა. ლოცულობს და მარხულობს ღმერთის წინაშე თავისი ხალხისათვის და ამ ერთი კაცის გამო მიქაელ მთავარანგელოზი ტოვებს თავის ადგილსამყოფელს, მიდის რომ სპარსეთის მთავარს ახლა ის შეეჭიდოს, რათა სპარსეთის მთავართან ვინც არის ჭიდილში მყოფი, ის წამოვიდეს და დანიელს ამბავი მოუტანოს. ერთი კაცის გამო თელი სულიერი სამყარო, თელი ზეცა მოძრაობაში მოვიდა, მეგობრებო. შენ გადაწყვიტე, ასეთი კაცი იქნები თუ ისეთი, ვინც სადაც ყველა იქაც მეოიძახის და მიყვება დინებას. შენ გადაწყვიტე, შენ იქნები ისეთი კაცი, რომელიც შესამჩნევი გახდება ღმერთისთვის თავისი ლოცვით, თავისი მარხვით, თავისი მოყვასის სიყვარულით, თავისი საკუთარი თავის დამდაბლებით და გონიერებით და იქნება დანგრეულის აღმშენებელი თუ 1 მილიარდთაგანი, რომელიც არაფრით გამოირჩევა ამ დედამიწაზე სხვა მაცხოვრებლებისგან. შენ გადაწყვიტე, გინდა დაიმკვიდრო ღმერთის სისრულე და დათკბე იაკობის ნაყოფებისგან, თუ იქნები ერთი ჩვეულებრივი ტყვეობაში მყოფი, რომელიც ვერ ირწმუნებს ღმერთის ყოვლის შემძლეობას და ფას ვერ გადაიხდის. კიდე ერთი ადგილი მინდა წაგეკითხოთ. საქმე მოციქულთა მეათე თავი, 20-ე, 21-ე მუხლები. მიუგო კორნელიუსმა: 4 დღის წინ ამ საათამდე მარხულობდი. მოციქულთა საქმეები, 10-ე თავი, 20-ე, 21-ე მუხლები. მიუგო კორნელიუსმა: 4 დღის წინ ამ საათამდე მარხულობდი. მეცხრე საათზე კი შინ ვლოცულობდი და აჰა, ჩემს წინაშე ელვარე სამოსით შემოსილი კაცი დადგა. მითხრა: კორნელიუს, შესმენილია შენი ლოცვა და მოხსენებულია შენი მოწყალებანი ღვთის წინაშე. ერთი კაცი, რომაელი კაცი, ებრაელიც კი არ არის, არ ეკუთვნის არაფერი ისრაელისგან. ისე რომ მოციქულ პეტრესთან ღმერთს მტკიცება დაჭირდა, გინდა თუ არა უნდა წახვიდე ამ კორნელიუსთან. ის რომ რომაელია, რომაელთან როგორ შევიდე, უნდა წახვიდე პეტრე. იცით რატომ?
იმიტომ რომ ერთი რომაელი კაცი მარტო საკუთარი მუცლისთვის არ ცხოვრობს, მოწყალებას არიგებს, გაჭირვებულებს ეხმარება, ლოცულობს, მაგრამ არა მხოლოდ ლოცულობს, მარხულობს კიდეც. მარხვა ეს ის გასაღებია, რომელიც მთელ სულიერ სამყაროს მოძრაობაში მოიყვანს და 4 საათამდე თუ ამ საათამდე მარხულობდიო, მერე კი სახლში რომ მივედი, ლოცულობდი და უცებ ზებუნებრივი რამ მოხდა. კაცი ელვარე სამოსით, ანუ ანგელოზი წარუდგა მას წინ და უთხრა: ნუ გეშინია კორნელიუსი, შენი მოწყალებანი დანახულია უფლის მიერ და შენი ლოცვები შესმენილია. იცით, უამრავი რომაელი ასისტავი და ოფიცერი იყო იმ დროს ისრაელში, მაგრამ ყველასთან ანგელოზი არ მისულა, მეგობრებო. ანგელოზი მივიდა მასთან, ვინც საკუთარი თავი დაიმდაბლა, სხვებისთვის გაიღო მოწყალება, იმარხულა, ილოცა და წრფელი გულით დაიწყო ღმერთის ძიება. ამენ. შენ რომელ კატეგორიას მიეკუთვნები? შენ რამდენად გინდა რომ ზებუნებრივი რეალური გახდეს შენ ცხოვრებაში? შენ რამდენად გინდა რომ აღაპრო ხელები და კაცი ელვარე სამოსით შენს წინ აღმოჩდეს? შენ რამდენად გინდა რომ შეზახო ღმერთის სახელი და ღმერთმა გიპასუხოს და გითხრას: აქა ვარ ჩემო შვილო, შენ გადაწყვეტე. იმიტომ რომ აქ რა ხდება ამ ეკლესიაში, მეგობრებო, ყველაფერი ნებაყოფლობით ხდება. უფრო მეტიც, აქ კი არა მხოლოდ, ღმერთთან ყველაფერი ნებაყოფლობით ხდება. იესო მოვიდა და ყველაფერი გააკეთა შენთვის. ის მოკვდა გოლგოთის ჯვარზე შენთვის. მან სისხლი დაღვარა შენთვის და გითხრა: აჰა, დგავარ და ვაკაკუნებ შენი გულის კართან. თუ ვინმე ესმის ჩემი ხმა და გამიხსნის გულის კარს, მე და мама მასთან დავიდებთ ბიჭს. აქ არ წერია ზოგიერთებს, აქ არ წერია თბილისელებს, აქ არ წერია კახელებს ან იმერლებს, ან რომაელებს ან ბერძნებს ან ისრაელიანებს. აქ წერია: თუ ვინმეს ესმის ჩემი ხმა და გამიხსნის კარს, მე და мама მასთან მივალ. სხვა ადგილზე წერია: მე თვითონ გამოვეცხადებიო მას. იცი რა, შეიძლება შენ თქვა: როგორ იესო გამომეცხადება? არასოდეს გამომცხადებია. შეიძლება არც გითხოვია არასოდეს. შეიძლება ერთი დღეც არ გიმარხულია რომ იესო პირადად გამოგეცხადოს. შეიძლება ერთი ლოცვაც არ წარმოგითქვამს და არ გითქვამს. უფალო, თუ შენ რეალური პიროვნება ხარ, მინდა რომ ჩემთვისაც რეალური იყო. იმიტომ რომ იქის ახალგაზრდები რაღაცაზე ლაპარაკობდნენ, რაღაცაზე ახტაცებული მღეროდნენ, რაღაცას მიყვებოდნენ, ვიღაცა ინკურნება, ვიღაცა თავისუფლება, ვიღაცა ეშმაკებს დევნის. თუ ეს ყველაფერი რეალობაა ღმერთო, მეც მინდა და ამისთვის მზად ვარ ვიმარხულო. ხვალ აი ამ საათამდე, ან სამი დღე ვილოცო და მეხმარე უფალო, მინდა რომ გაგიცნო. ბევრს აღარ გავაგრძელებ. იყო შემთხვევა, როდესაც უბრალოდ აღარ ვკითხულობ, როდესაც მოწაფეებმა ერთი კაცის მთვარეული შვილი ვერ განკურნეს და იესოს მიუტანეს ამბავი და უთხრეს: უფალო, აი ვთხოვეთ შენს მოწაფეებს და ვერ განკურნეს. და მოწაფეებმაც: რატო ვერ განკურნეთ, რატო ვერ გამდევნეთ? და იესო ქრისტე ეუბნება: თქვენი მცირე რწმენის გამო. იმიტომ რომ როდესაც გწამს და ლოცულობ და რაღაცა არ ხდება, შენ კი არ ნებდები, უფრო ძლიერი არახს იღებ. ესე იგი, მუშტი საკმარისი არ არის, ყუმბარას მოვიმარჯვებ. თუ ლოცვამ ვერ გაჭრა მარტო, ახლა მარხვასაც დავურთავ. და იესო ქრისტე ამბობს: არის კონკრეტული სიტუაციები,
არის კონკრეტული მოდგმა ამარაცმინდა სულებისა, რომელთაც მხოლოდ ლოცვით ვერ მოერევით, არამედ ეს მოდგმა განიდევნება მარხვითა და ლოცვით. არის რაღაცეები შენ ცხოვრებაში, რასაც მხოლოდ ლოცვით, მხოლოდ ალელუიას ყვირილით ვეღარ მოერევი, უფალი გეუბნება. არის რაღაცა ისეთი ძლიერი გეწინააღმდეგება ისე მაგრად, რომ მხოლოდ ლოცვა საკმარისი არ არის, შენ მარხვაც უნდა ჩართო ბრძოლაში. ამენ. ეს ჩვენი იარაღებია, მეგობრები. მაგრამ იმიტომ წავიკითხეთ ესაიას 58 თავი, რომ უნდა ვიცოდეთ ეს მარხვაც როგორი უნდა იყოს. და ახლა მოკლე რეზუმირებას მოვახდენ ამისას. როგორც წავიკითხეთ, ანგელოზმა უთხრა დანიელს, ეს გონივრული გადაწყვეტილება იყო. როგორც კი შენი გული გონიერებას დაუთმევ, ანუ დანიელმა რომ დაიწყო ლოცვა და მარხვა, ღმერთის თვალში ეს იყო დიდი გონიერება. ეს არის თავის დამდაბლება. ამაში მოიაზრება საკუთარი ინტერესების დათმობა, საკუთარი თავისთვის მოკლება და სხვისი წყალობისთვის გაღება. უარის თქმა განჟაზე, პატიება ვალების, ცოდვების, უარის თქმა ლანძღვაზე და წუწუნზე, დრტვინვასა და ფუჭ სიტყვაობაზე. ეს არის გაჭირვებულის დახმარება. ნახეთ, კორნელიუსი მოწყალებებს არიგებდა და როდესაც ანგელოზი წარუდგა, უთხრა: გაიხსენა ღმერთმა შენი წყალობა. რა უნდა გაიხსენოს ღმერთმა? თუ არაფერს აკეთებ. ჰაგერ უკვე 20 წელია ამ დედამიწაზე დააბიჯებ და რასაც დედა და мама გაძლევს, თუ შენ თვითონ შოულობ, სულ შენთვის გინდა. ერთხელ არ გაგიჩნდა სურვილი, რომ ვიღაცა სამათხოვროთ 20 თეთრი კი არ ჩაუგდო. რაღაც ისეთი გაუკეთო, რაც შენთვის ტკივნეული იყო მოგლეჯვა, მაგრამ მისთვის ძალიან სასიხარულო იყო. ერთხელ გადაწყვიტე, რომ ჩემი კარგად ყოფნით კი არ გავიხარო, მისი სიხარულით გავიხარო. იმიტომ რომ გაცემა მეტი ნეტარებაა, ვიდრე მიღება. ამენ.